ქართული პავილიონი ვენეციის 55 ბიენალეზე საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ პავილიონის წარსადგენად კონკურსი გამოაცხადა. ფორუმი ვენეციაში 2013 წლის 1 ივნისს გაიხსნება. დაინტერესებულმა პირებმა განაცხადი ელექტრონულ მისამართზე ან საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში უნდა შეიტანონ. კონკურსანტებს განაცხადების შეტანა დღეიდან 6 დეკემბრის 18 საათამდე შეუძლიათ. დროის სიმცირის გამო მონაწილეებს მხოლოდ ნამუშევრის კონცეფციის მომზადება ევალებათ. სამინისტროში აცხადებენ, რომ წლევანდელი ბიენალეს თემა ცოდნის ტაძარი საინტერესო გასაქანს მისცემს მონაწილეობის მსურველებს. საქართველო ვენეციის ბიენალეზე 2007 წლიდან მონაწილეობს. ჩვენ შევმუშავებთ ალბათ შერჩევის კრიტერიუმებს, ალბათ ესე 10-20 კრიტერიუმს, ვთქვათ, როგორც არის პროექტის მიზანშეწონილობა, ვთქვათ, მისი შესატყვისობა მთავარ ბიენალის მთავარ თემასთან, წლევანდელთან, ხო, რაც არის ცოდნის ტაძარი თუ ცოდნის ენციკლოპედია, ვთქვათ, მისი შესაძლო გავლენა შემოქმედებითი მხარე, რამდენად მნიშვნელოვანი.